თბილისში ავტობუსების მარშრუტებს 7 ახალი ხაზი დაემატა და 25 ახალი დამატებითი ავტობუსი გამოიყო. მათ შორის გაიხსნა ახალი ხაზი ნუცუბიძეზე, ხოლო ცინცაძეზე გლდანსა და ორთაჭალაში ტრანსპორტის დამატება მოხდა. ამასთან მოხდა სხვადასხვა მარშრუტის რეორგანიზაცია და კწანისის, ზემო ფონიჭალის, თბილისის ხვისა და აფრიკის მიმართულებით სამარშრუტო ხაზები დაგრძელდა. ასევე იმ მარშრუტებზე, სადაც ნაკლები იყო ავტობუსები, რაც გამოცდის ხანგრძლივობას ზრდიდა, თითოეულ ორ-ორი ავტობუსი დაემატა.